მე მინდა ახლა გავაჟღერო რომ ოთხი მოსაზრება, რომელიც არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული და ასევე ყველაზე ხშირად რეკომენდირებადი ექიმებისაგან ანტიბიოტიკთა მიმართებაში. თქვენს მომისმინეთ და აბა მაინტერესებს თუ ეთანხმებით თქვენს. აბა გისმენთ. პირველი მოსაზრება ასე ჟღერს: ანტიბიოტიკი არის მედიკამენტი, რომელსაც იყენებენ მხოლოდ ბაქტერიების მიერ გამოწვეული დაავადების წინააღმდეგ. სწორია, მართალია, მართალია. მეც კი ვიცი ეს. მეორე მოსაზრება: ანტიბიოტიკები არაეფექტურია ვირუსული დაავადებების წინააღმდეგ, როგორიც არის გაცივება, გრიპი და სხვა. ასე არის თუ არა ეს? მართებულია. ანტიბიოტიკი უნდა მივიღოთ მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში და მხოლოდ ექიმის დანიშნულებით, ამას კაცრი. ნამდვილად. და მეოთხე მოსაზრება: ანტიბიოტიკების ჭარბად, ხანგრძლივად ან არასწორად მიღება, ასევე არასწორი დოზირება შესაძლოა ზიანის მომტანი აღმოჩნდეს ჩვენთვის. ნამდვილად. ოთხივე პუნქტს ვეთანხმები 100%. მოდით ახლა აგვიხსენეთ რატომ. Ну, როდესაც ჩვენ ღებულობთ ანტიბიოტიკებს, ეს ანტიბიოტიკი, რა თქმა უნდა, სისხლის გზით ხდება ჩვენს ორგანიზმში და შესაბამისად პირდაპირ მოქმედებს ბაქტერიებს, ანადგურებს, კლავს ბაქტერიებს პირდაპირ და რა თქმა უნდა, მათ გამრავლების პროცესს უშლის ხელს. ყველასთვის ნაცნობის სიტყვაა თქვა რეზისტენტობა, ხო? ანუ ბაქტერია იცვლის თავის ბუნებას. როდესაც თქვა არამიზან მიმართული, არარაციონალური ანტიბიოტიკო თერაპია ხორცელდება ადამიანის ორგანიზმში, არსებული ბაქტერიები ხდებიან განსხვავებული ბუნების, ამიტომ იმ დროს, როდესაც მათ ჭირდება ადამიანის ორგანიზმს ანტიბიოტიკო თერაპია, ისინი, რადგანაც წინა პერიოდში გახდნენ რეზისტენტული, ჩათვალე რომ უეფექტოს წარმოადგენს ამ შემთხვევაში თერაპია. რაციონალური ანტიბიოტიკო თერაპია უმნიშვნელოვანესია კაცობრიობისათვის. მდგრადი, ანუ რეზისტენტული ხდება და ეს სამწუხაროდ გახლავთ მზარდი პრობლემა, რადგან ზოგიერთი ადამიანი არასწორად იყენებს ანტიბიოტიკებს. სამწუხაროდ, როგორც საქართველოში, ასევე სხვა განვითარებად ქვეყნებში, ხელმისაწვდომი არის ანტიბიოტიკების შეძენა, ანუ რეცეპტის გარეშე არის შესაძლებელი, ხო? და ну ადამიანები ექიმთან არ ელოდებიან მისვლას, თვითონ თვითნებურ მკურნალობას მიმართავენ, რაც არავითარ შემთხვევაში არ არის რეკომენდებული და არ შეიძლება. მაგალითად ის გეტყვით, რომ მშობლებმა შეიძლება ბავშვს აი მსუბუქი გაციების სიმპტომების დროს ან თუნდაც ყელის ტკივილის დროს დაუნიშნონ თვითნებურად ანტიბიოტიკი. აი ეს ყველაფერი ხელს უწყობს ანტიბიოტიკისადმი რეზისტენტობის ჩამოყალიბებას. ერთი კვირა, როდესაც მიმდინარეობს ტემპერატურით ავადობა. დიახ, სიტყვა ცხელება არნიშნავს, რომ პაციენტს უნდა დაუნიშნოთ ანტიბიოტიკი, ანუ ერთკვირიანი ცხელება. არა, აქ მას ნიშნავს, არნიშნავს ერთკვირიანი ცხელება. თუ ის არის ვირუსული წარმოშობის, ვირუსული გენეზის, ანტიბიოტიკო თერაპია იქ არინიშნება. ცნობილი ფაქტია, რომ ტემპერატურა ადამიანს აქვს ზედასაცურის გზების ინფექციასთან ერთად, ჩივილებთან ერთად, თუ ეს არის 72 საათზე მეტი, ის მან აუცილებლად უნდა მიმართოს ოჯახის ექიმს, ვინაიდან გამოირიცხოს ინფექციის კერის არსებობა, თუ დადასტურდება, რომ აქ არის ბაქტერიული გენეზის ინფექცია კლინიკურ ლაბორატორიულ კვლევებით, იქ აუცილებლად იწყება ანტიბიოტიკო თერაპია. MSP სამედიცინო სამყარო ამაზე ძალიან ღელავს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის ნამდვილი გადარჩენა, რომ ანტიბიოტიკები არსებობს ჩვენ ცხოვრებაში და ეს არის აბსოლუტურად ლეტალობის შედეგებისგან არაჩვეულებრივი გამოსავალი კონკრეტულ შემთხვევებში. და ამიტომაც ძალიან ვფრთხილობ სამედიცინო სამყარო ამ საკითხს და აბსოლუტურად მესმის თქვენიც, ხო, როცა გარდაუვალი აუცილებლობა მაშინ უნდა იყოს ჩართული. მოდით კიდევ ერთი ექიმის დამატების საშუალება რადგანაც გვაქვს, უკვე უფრო გაზრდილი შემადგენლობით გავაგრძელოთ ამ საკითხზე მსჯელობა. და დავპატიჟოთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, სამეცნიერო უნარჩვევების ცენტრის დირექტორი ლუიზა კაპი. მოგდაძი გამბეთ, გალბატონო ლუიზა. ტრადიციულად ქართული წყალი მინდა შემოგთავაზოთ. წყალი მთის მათვისა, ვისი ცხოვრება ცავსი ენერგია. გალბატონო ლუიზა, რადგანაც ვიკვლევთ გზას აი ამ სამყაროში, რომელსაც ქვია ანტიბიოტიკები და ჩვენი მაყურებელიც მოყვება, მოდით ვიმსჯელოთ ამ ორი ტიპის მიმართულებაზე ანტიბიოტიკებში. არის რაღაც ფართო სპექტრის ანტიბიოტიკები და არის უფრო ვიწრო, ხო? რა შემთხვევაში გამოიყენება და როდესაც თვითნებური დანიშნვა და არამიზნობრივი, ასე ვთქვათ, ჯგუფიდან არის არჩევანი გაკეთებული, ამას რა შედეგი შეიძლება
შეიძლება მოყვეს. ყველამ კარგად ვიცით, რომ ანტიბიოტიკი გახლავთ ეს ის სამკურნალო საშუალება, რომელიც სხვადასხვა პათოგენების წინააღმდეგ გამოიყენება. ისინი მიიღებიან სხვადასხვა მიკროორგანიზმებისაგან, სოკოებისაგან, სინთეზური გზით, ნახევრად სინთეზის გზით. არსებობენ ბაქტერიოსტატიული, ბაქტერიოციდული მოქმედებს, ანუ რას ნიშნავს ბაქტერიოსტატიული წამალი, ანტიბიოტიკი ამ შემთხვევაში აფერხებს პათოგენის ზრდა განვითარებას და გამრავლებას. ხოლო ბაქტერიოციდული ნიშნავს, რომ მომაკვდინებლად მოქმედებს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არის დოზადამოკიდებული ეფექტი. თუ ჩვენ ბაქტერიოსტატიულ ანტიბიოტიკს ავიღებთ მაღალ დოზებში, მას ექნება ასევე მომაკვდინებელი გამოკვლევა. ბაქტერიების მომაკვდინებელი. დიახ, აუცილებლად, რა თქმა უნდა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ ზუსტ მიზანმიმართულ და რაციონალურ გამოყენებას. რა მნიშვნელოვანი ფაქტორებია გასათვალისწინებელი იმისათვის, რომ დაინიშნოს ანტიბიოტიკო თერაპია? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა მოხდეს პათოგენის იდენტიფიკაცია, თუ რა მიკრობმა გამოიწვია ინფექციური დაავადება. მეორე შემთხვევაში აუცილებელია გრძნობელობის დადგენა ამ ანტიბიოტიკის მიმართ და შემდეგ ძალიან ბევრი სხვა ფაქტორი. პაციენტის ასაკი მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ასევე თანხლები დაავადებები, ის მედიკამენტები, რომელსაც ასევე პაციენტი იღებს მანამდე, სანამ მას თქვა ეს ინფექციური დაავადება განუვითარდებოდა. გასათვალისწინებელია თვითონ ექიმის მიერ იმ წამლებს შორის ურთიერთქმედების საკითხები, საკვებთან ურთიერთქმედების საკითხი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ანტიბიოტიკის დანიშნვის შემთხვევაში, თუ ორსულია პაციენტი, გავითვალისწინოთ კონკრეტულად, რომელი ანტიბიოტიკი შეიძლება დაენიშნოს. ბავშვობის ასაკი, ახალშობილობის ასაკი, ანუ ძალიან ბევრი და ესეთი მრავალფეროვანი მიდგომა საჭირო იმისათვის, რომ სწორი ანტიბიოტიკო თერაპია განისაზღვროს ექიმის მიერ. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც პაციენტი თვითმკურნალობას ეწევა, ეს არა მხოლოდ ანტიბიოტიკის შემთხვევაში, ნებისმიერი წამლის შემთხვევაში, და მოგეხსენება დღეს ძალიან აქტუალური გახდა ანტიბიოტიკო რეზისტენტობა. იმდენად აქტუალური, რომ საერთოდ ზოგ შემთხვევაში უარი თქვეს კიდევაც ანტიბიოტიკის გამოყენებას. გარკვეული შიში დაიბადა ექიმების მხრიდანაც, ასევე პაციენტების, მოსახლეობის მხრიდან. მაგრამ უნდა ზუსტად, მკაცრად, ძალსახად ვიცოდეთ, როდის უნდა დავნიშნოთ, რატომ უნდა დავნიშნოთ და რომ პაციენტმა ექიმის რჩევა, მითითება, რეკომენდაცია ბოლომდე უნდა გაითვალისწინოს. აი, შეცდომები ვახსენეთ, ხო, არასწორი ჯგუფიდან დაუშვათ გამოყენება მედიკამენტის და რა შედეგს თან შეიძლება მიგყვაროს და დოზაც ვახსენეთ და ხანგრძლივობაც, ხო? იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ორი კვირა და მეტი კონდეს ადამიანს დანიშნული ანტიბიოტიკი, ხო, რაღაც კონკრეტული მიზნით და ზოგმა შეიძლება უბრალო პროფილაქტიკიდან რაღაცა სწრაფად მოსაშუშებლად 3 დღე დალიოს და არასწორი იყოს, ხო, მხოლოდ 3 დღით გამოყენება. მე ისე დაუბრუნდები იმას, გააჩნია ინფექციას. თუ ადამიანმა ანტიბიოტიკის მიღება დაიწყო, ну რაღაც სიმპტომების გათვალისწინებით, თუ 3 დღის თავზე მას არ ექნა შედეგი ის ანტიბიოტიკი, თუნდაც ექიმის მიერ იყოს დანიშნული, აუცილებლად უნდა შეწყვიტოს. ანუ მესამე დღეს აუცილებლად სახეზე უნდა გქონდეს კლინიკური გამოჯობესება. ღევანდელი მონაცემებით, ანუ რაც შეიძლება მოკლე პერიოდში უნდა დაინიშნოს ანტიბიოტიკი, თქვა მანამდე იყო კურსი 2 კვირიანი, 10 დღე, არ არსებობს ეს მცნება დღეს ანტიბიოტიკის დანიშნვაში. თუ პაციენტთან არის დადებითი შედეგი, კლინიკური გაუმჯობესება, ექიმი წყვიტავს, შეწყვიტოს მკურნალობა ანტიბიოტიკით თუ გააგრძელოს. ვირუსული ინფექციის დროს, აი თქვენ უფრო კარგად რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რატომ არის აი ზიანის მომტანი ანტიბიოტიკების მიღება, აი ვირუსული ინფექციის დროს? დიახ, კატეგორიულად არ შეიძლება, თუ დიაგნოსტირდა, რომ ინფექცია არის ვირუსული, რა თქმა უნდა, ლაბორატორიული კვლევების შედეგების საფუძველზე ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკის გამოყენება კიდევ უფრო გაართულებს და დაამძიმებს პაციენტის მდგომარეობას. და რეზისტენტულობის თვალსაზრისით ზრდის თუ არა? ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკის რეზისტენტობა არაფერ შუაში. ეხლა მე მინდა გავაჟღერო რამდენიმე მოსაზრება ანტიბიოტიკის მოხმარებასთან დაკავშირებით და მის რუტინასთან და მაინტერესებს ეს გავრცელებული საზოგადოებაში მეტად ჩვევები არის თუ არა რეალობა. იქნებ მითია სულასაც ყოვილა მივსვევთ ამ რეკომენდაციას. როდესაც სვამთ ანტიბიოტიკებს, გეუბნებიან, რომ არ ნუ დავლიოთ ალკოჰოლი, რადგანაც თითქოს ანტიბიოტიკის
ზემოქმედებას ანეიტრალებს. ძალიან ბევრ ანტიბიოტიკს ახასიათებს დისულფირამის მსგავსი მოქმედებას. დისულფირამი ეს არის მედიკამენტი, რომელიც ქრონიკული ალკოჰოლიზმის სამკურნალოდ გამოიყენება. თუ დისულფირამს ადამიანი ალკოჰოლთან ერთად მიიღებს, ანუ ძალიან ცუდად გახდება და შეიძლება ლეტალური გამოსავალიც კი განვითარდეს. და დისულფირამის მსგავსი მოქმედება აქვს ძალიან ბევრ ანტიბიოტიკს. ესე იგი, უბრალოდ ადამიანის ჯანმრთელობაზე იმოქმედებს, შეიძლება იმოქმედებს ძალიან ცუდად და არა ანტიბიოტიკს. არა, ამ დროს გროვდება ესეთი ტოქსიური მეტაბოლიტი, რომელიც მთელ რიგ ძალიან შემაწუხებელ სიმპტომატიკას იწვევს პაციენტში. და თუ დიდი დოზით გამოიყენა და თუ ალკოჰოლის ამავდროულად დიდი რაოდენობით მიიღო, შეიძლება ლეტალური გამოსავალიც კი განვითარდეს. კი, და ეს დადგენილია. სიმპტომატიკა კიდევ რა ახასიათებს? ეს არის ჰიპოტენზია, ტრემორი, შეიძლება კრუნჩხვევიც კი განვითარდეს ადამიანს, ტახიკარდია, ოფლი და ძალიან ცუდად გრძნობს თავს. ალკოჰოლი მოქმედებს ღვიძლის იმ ფერმენტებზე, რომლებიც წამლის მეტაბოლიზმში იღებენ მონაწილეობას. და წარმოგიდგენიათ, თუ დიდი დოზებით მიიღებს ადამიანი ალკოჰოლს, ამ ფერმენტების ინჰიბირება მოხდება, შესაბამისად არ მოხდება მეტაბოლიზმი მიღებული მედიკამენტების, მათი პლაზმური კონცენტრაცია მოიმატებს, ტოქსიკური შეიძლება გახდეს და გამოიწვიოს თერაპიული კი არა, პირიქით საზიანო მოქმედება. ესე იგი, მაინც არის ალკოჰოლის მიღება კურნალობის პარალელურად. რა თქმა უნდა. მეორე მოსაზრება და შესაბამისად მეორე ფოტო გამოჩნდება ახლა ჩვენს ეკრანზე, ეს არის რძის ნაწარმი და ანტიბიოტიკი. ამბობენ, რომ რძის ნაწარმთან ერთად არ უნდა იქნას მიღებული ანტიბიოტიკი. რა მოსაზრებით, ეს უკვე არ ვიცი. ამ შემთხვევაშიც გააჩნია, რომელ ანტიბიოტიკს ვიყენებთ. ახლა ყველა შემთხვევაში არა, იმიტომ რომ მოიხსენება, რძე შეიცავს კალციუმს და შეიცავს კაზეინს, რომელიც ანტიბიოტიკებთან იგივე კუჭნაწლავის ტრაქტში, აქ ლაპარაკებზე წამოს ჩვენ პეროლულად ვიღებთ. იქ წარმოიქმნება უხსნადი ნაერთები, ჯერერთი რომ შეწოვა ქვეითდება, რა თქმა უნდა, ბიოშეღწევადობა, ანუ არ გვექნება სისხლში წამლის ის კონცენტრაცია, რომელმაც თერაპიული ეფექტის განვითარება უნდა გამო იწვიოს და აი ამ შემთხვევაში მე ხაზგასმით მინდა ორი ჯგუფის ანტიბიოტიკები აღვნიშნო, ესენ ტეტრაციკლინების ჯგუფის ანტიბიოტიკები და არც პტორქინოლონები. კატეგორიულად არ შეიძლება რძის შემთხვევაში. ეს რაზე სამკურნალოებია? ტეტრაციკლინი, რაზე მუშაობს? დიახ, ეს რესპირატორული საშარდეს ასკესუს სისტემის ინფექციების დროს. მხოლოდ წყალი, არც ალკოჰოლი, არც ზე. კარგით, კიდევ ერთი ფოტო და ერთი მოსაზრება ანტიბიოტიკის მიღებასთან დაკავშირებით. ყოველდღე ერთსა და იმავე დროს უნდა მივიღოთ და ამას მე მკაცრად ვიცავ, არ ვიცი. გაჩნია ანტიბიოტიკს კურსობრივ დოზას რამდენჯერ უნდა მიიღოს. ეს დოზა, რა თქმა უნდა, ანგარიშდება, რომ ის შემანარჩუნებელი კონცენტრაცია უნდა გქონდეს სისხლში, რომ თერაპიული ეფექტი არ დაიკარგოს, კლინიკური გამოსავალი იყოს საჭირო, შესაბამისი. ამიტომ ყოველთვის მკურნალი ექიმი მიულიშნებს, რომ ერთი და იმავე დროს უნდა იქნეს მიღებული. და კიდევ ერთ შეკითხვას დავსვავ. ერთხელ დაზამუდამოდ იქნებ დავიმახსო რომ მე ანტიბიოტიკო თერაპიის დროს არის თორა პარალელურად რამე მედიკამენტი მისაღები. ეს იქნება სოკოს საწინააღმდეგო თუ ეს იქნება ფლორის აღდგენი, იმიტომ რომ ამბობენ რომ თანამედროვე მედიკამენტი ანტიბიოტიკები თითქოს აღარ მოითხოვს ამას, მაგრამ ნაწილი ექიმების მაინც გასცემს ამ რეკომენდაციას. თქვენ რას გეტყვით ხალხოს? იცით რა შეიძლება საქმე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ თითოეული ანტიბიოტიკის ფარმაკოკინეტიკის საკითხების ცოდნას. ანუ ექიმმა აუცილებლად უნდა იცოდეს თუ რა გზას გაივლის, იგი რომელი ორგანოთი ელიმინირდება, რა გვერდით ეფექტებს გამოიწვევს, რა გართულებებს, შეიძლება თუ არა ამ გვერდითი ეფექტების თავიდან აცილება. და ფლორის აღდგენა არის თორემ მნიშვნელოვანი ზოგადად ანტიბიოტიკო თერაპიის. იცით რა, ძალიან ხშირად, როცა ხანგრძლივი კურსი აქვს დანიშნული ანტიბიოტიკო თერაპიის, აუცილებლად მკურნალი ექიმი უნიშნავს კუჭნაწლავის ტრაქტის, თქვათ, მიმართულებით, რომ ეს ფლორა აღსდგეს, იმიტომ რომ ხშირად ნადგურდება ეს საპროფიტული, ანუ არაპათოგენური ფლორა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა ცხოველმყოფელობის პროცესებისთვის. გამოდის, რომ თვითნებურად დანიშნა, არც ერთი მიზნით არ არის გამართლებული, იმიტომ რომ ფაქტია, რომ პირველივე დღიდან კურნალობის დასრულების ჩათვლით ექიმის გადასაწყვეტია რა, როგორ, როდის და რატომ არის დასანიშნი.
კარგია რომ კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ ამაზე. ჩვენს ალბათ ჩვენ გულისხმობთ მოქალაქეებს, ჩვენი წვლილი გვაქვს შესატანი სწორედ იმ ბრძოლასთან დაკავშირებით, რომელსაც ქვია ანტიბიოტიკების სადმი რეზისტენტულობის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელშიც სამედიცინო სფერო არის ჩართული და ჩაჭიდული, იმიტომ რომ გარდაუვალი აუცილებლობის დროს შეუცვლელია ნამდვილად ანტიბიოტიკო თერაპია და ესე უბრალოდ არ უნდა მივიღოთ, არც შეშულებს არ უნდა მივაღებინოთ, მით უფრო როდესაც მათ სულ არ იციან ასვამენ, ამიტომ აუცილებელია რომ იყოს ეს მხოლოდ ექიმის რეკომენდაციით. მადლობა ექიმებო, მიხარი რომ ესე კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე.